პროექტის საზღვრებს მიღმა ფარგლებში საოკუპაციო ხასთან სოფელ ერგნეთში მდებარე ომის მუზეუმს სტუმრობდნენ ემიგრანტები და საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებიდან დევნილი ახალგაზრდები. ისინი ადგილზე გაეცნენ ვითარებას და მუზეუმი დაათვალიერეს. ნახეს რუსეთ-საქართველოს ომის დროინდელი ექსპონატები, რომელთა ისტორიაც დაწესებულების ხელმძღვანელმა მათ დეტალურად უამბო. ლია ჩლაჩიძემ კიდევ ერთხელ გაამახვილა ყურადღება რუსეთის სისასტიკესა და 16 წლის წინ განვითარებულ იმ მძიმე მოვლენებს, რომელიც საქართველომ გამოიარა. გარდა ამის, ახალგაზრდებმა დროებით ოკუპირებული ცხინვალის მახლობლად დადგეს სპექტაკლი ჰელადოსი. ამის შემდეგ კი მოხდა იმ პირების დაჯილდოება, რომლებმაც პროექტის განხორციელებაში წვლილი შეიტანეს. აღნიშნული ერთ-ერთი იყო იმ აქტივობებიდან, რომელიც 10 დღის განმავლობაში მონაწილეებისთვის ჩატარდა. მათ ამ პერიოდის მანძილზე გაიარეს ინტელექტუალური სემინარები, მიიღეს მონაწილეობა კულტურულ, სპორტულ და შემოქმედებით აქტივობებში. ორგანიზატორების განცხადებით, პროექტი მიზნად ისახავს საქართველოსა და საზღვარგარეთ ემიგრაციაში მცხოვრები ახალგაზრდების საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან, აფხაზეთიდან და ცხინვალიდან დევნილი ახალგაზრდების დაახლოებას და კულტურათა გაცვლას. ეს არის პროექტი, რომელშიაც ქართველთა სხვადასხვა თაობები მონაწილეობს და ამავე დროს სხვადასხვა სახელმწიფოებში და რეგიონებში მცხოვრები ქართველები. და როცა ამ პროექტში ისინი ყველანი ერთად ხვდებიან, ეს არის უკვე განაცხადი იმაზე, რომ ჩვენ ზრუნავთ ერთიან საქართველოზე. ეს არის ახალგაზრდული ხიდების მშენებლობა ემიგრაციასა და საქართველოს შორის, რაც ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია, იმიტომ რომ მომავალი ჩვენი ახალგაზრდებისა და ემიგრაციაში თუ დაიკარგა სამშობლოსთან წყვეტა, ჩვენ დავკარგავთ ამ ახალგაზრდებს და ეს ძალიან საწყენი და გულს გვადკენს ყველას. ეს პროექტი ჩვენთვის იმ კუთხისთვის ერთი კიდევ დიდი საშუალება, ვაჩვენოთ, ვანახოთ, გავაგებინოთ საქართველოს სოფლიოს, რომ ისტორიულ ქართულ მიწაზე აზერბაიჯანში ჩვენ გვაქვს ჩვენი საქართველო, ჩვენი ქართული საქართველო, რომელიც იმ სახელმწიფოს ნაწილია, იმ სახელმწიფოს სიმდიდრეა. მე ვარ იმიგრანტი, ვინც ქართველი იმიგრანტი, ვინც ცხოვრობს ჰოლანდიაში და მე როლი მაქვს ოხუმის მერი ელადოსის სპექტაკლში. ქართული ენა და კულტურა, ეს გვაერთიანებს ჩვენ ყველა ქართულ იმიგრანტებს და ჩვენი სამშობლო რომ გულში გვაქვს მართლა და ეგ ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ მონაწილეობ ბავშვები სპექტაკლ ელადოსში და მე გავიცანი სხვადასხვა ქვეყნებიდან ბავშვები, იტალიიდან, ირლანდიიდან. ეს პროექტი მომცა უფრო კაი ქართულის ლაპარაკი და ქართულის ისტორიას გაცნობა.